ნამარჯობა, მეგობრებო. ვაგრძელებთ მასტერკლასების სერიას. მეგონი დღეს რიგით უარსები მე-12 მასტერკლასი არის. თემა, როგორ უნდა მართოთ პირადი cash flow, ძალიან საინტერესო საკითხი არის ზოგადად, იმიტომ რომ ეს არის ის საკითხი, რომელიც სამწუხაროდ არსად არის სწავლება, ანუ ზოგადად არსად არასწავლიან იმას, თუ როგორ შეიძლება ადამიანმა მართოს ფინანსები, რა რის მერე, რანაირად უნდა გააკეთოს, რომ თავისი პირადი ფინანსები იყოს ეფექტური, სწორე, პრობლემები არ შეექმნას და ასე შემდეგ. ანუ ეს დღეს, რა თქმა უნდა, დღევანდელი საქართველოს ეს თქვა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის ისეთი ადამიანი, რომელმაც სამწუხაროდ არ იცის ეს ყველაფერი რა. როგორ ხდება უცხოეთში? უცხოეთში ხდება ეს აბსოლუტურად სხვანაირად, იმიტომ რომ იქ ადამიანები სხვანაირად იქცევიან, იმიტომ რომ იქ ადამიანებს ასწავლიან ბავშვობიდანვე საკუთარი პირადი cash flow-ის მართვას და შესაბამისად ეს როდესაც შენ რაღაცას გასწავლიან ბავშვობიდან და როდესაც შენ გაჩვენ ამ ყველაფერს, მე გაცილებით უფრო მარტივი არის ამ ყველაფრის ყოველდღიურობაში გადატანა და ისეთნაირად ამისი გაკეთება, რომ რეალურად ფინანსური პრობლემა ადამიანს არ ქონდეს. რა მაგალითად ამერიკა არის ამისი ყველაზე ნათელი მაგალითი, ყველაზე კარგი მაგალითი, იმიტომ რომ ამერიკაში ფინანსების მართვა ხდება იმდენად კარგად, იმდენად ბავშვობიდანვე იციან, რომ რა დანაზოგი უნდა გააკეთონ, თუ ინვესტირება უნდა გააკეთონ, თუ რა როგორ ამერიკა უნდა გააკეთონ, რომ საბოლოოდში ქვეყნის ეკონომიკაც აბსოლუტურად სხვანაირად და ბევრად უფრო ჯანსაღად და ბევრად უფრო უკეთესად ეს თქო ვითარდება რა. რატო არასწავლიან ჩვენთან? Ну, არ ვიცი, ალბათ ესე წამოვიდა ესე თქვა ეტაპობრივად ეს ჩვენი განვითარება, ჩვენი ქვეყნის და ცხოვრების, რომ არ იყო საჭირო ეს თქვა ამისი გაკეთება, მაგრამ დღეს დავდექით იმ ფაქტის წინაშე, რომ არიან რა, რომ არიან ძალიან ბევრი ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ სესხებით, ადამიანები, რომელსაც არ აქვს არანაირი ფული, ადამიანები, რომელსაც არ აქვს არანაირი დანაზოგი. მე არ მოგსაუბარია ამ შემთხვევაში იმაზე, რომ ფული აგო საწაიღო. ეგ ცალკე პრობლემაა, რომელზეც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ, იმიტომ რომ მინდა რომ ავხსნა. ანუ მთავარი იდეა არის რა, რომ მე დღეს უნდა მოგცა თქვენ ის რჩევები, რომელიც არის ძალიან ეფექტური პირადი cash flow-ის მართვასთან დაკავშირებით. თქვენ cash flow-საც ავხსნით, ახლა რა არის? ეს არის პირადი ფულადი ნაკადების მართვა. ანუ ფულადი ნაკადები არის რა, რომ ეს არის შემოსავლები, არის ხარჯები და არის კიდე ეს ეგრეთ წოდებული net cash flow, ანუ რაც რჩება ჩვენ ყოველთვიურად. ანუ სახარჯი თანხა, ეს თქო ჩვენი ყოველთვიური ხარჯების დახარჯვის შემდეგ რა. და აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ რა გჩება, ანუ რა არის დანაზოგი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ სამომავლოდ. თუმცა ეს ამაზე ოდნავ მოგვიანებით, უნდა ჯერ კარგად დავინახოთ პრობლემის არსი. პრობლემის არსი არის რა, რომ აი როგორ ცხოვრობენ, მე ყველა ძალიან ბევრი სამცხოვრო ესეთი ადამიანი, რომ გარშემო რომელიც ეს არის ის, ანუ შეიძლება არ მუშაობდეს, მაგრამ იღებს ვალს თუნდაც ბანკებიდან, თუნდაც მიკროფინანსო ორგანიზაციებიდან, ანუ არა აქ არანაირი შემოსავალი, მაგრამ ცხოვრობს, როგორ ცხოვრობს რა, იქიდან აიღო, მე ეს სადღაც დააბრუნა, მე ვიღაცას არ დაუბრუნა და ეს კარუსელი არის რა, და ეს რითი არის გამპირებული? Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის სამსახურებით გამპირებული სამსახურები არა, თუმცა ამაზე არ მინდა ხო ძალიან პოლიტიზირების გაკეთება, ესე ვთქვათ რა, და ძალიან არ მინდა რომ ეს თქო ეკონომიკაში გადავიდე, იმიტომ რომ ეს არის ის საკითხები, რომლებიც მნიშვნელოვანი არის და რომლის გადაჭრა შეუძლია თითოეულ ადამიანს. ანუ კიდევ ერთხელ გეტყვით იმ კონცეფციის და იდეის შესახებ, რომელზეც მე სულ საუბრობ, ეს არის რა, რომ საბოლოოდ ქვეყნის განვითარება, ანუ ჩვენი განვითარება არის დამოკიდებული რაზე? არის დამოკიდებული ჩვენზე და იმაზე, როგორ ვმართავთ ჩვენს ცხოვრებას და ჩვენს ფინანსებს, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ რაღაცები გავაკეთოთ სხვანაირად და ვმართოთ ჩვენი თავი უფრო სხვანაირად, ეს ჩვენზეა დამოკიდებული და არავიზე სხვაზე რა. ამიტომ თუ ჩვენ სწორედ გავითვალისწინებთ იმ რჩევებს, რომლებიც არის მოცემული, რომელსაც მე დღეს მოგცემთ, ამ შემთხვევაში შეძლებთ იმას, რომ პირადი cash flow-ის გამართვა მოახერხოთ უფრო ეფექტურად, ჩვენ გამოდინარ გააკეთოთ დანაზოგი და ინვესტირებაც კი. ამან დაიწყოთ პირველი შეცდომა რა არის? ან ყველაზე ხშირი შეცდომა არის ის, რომ ადამიანები ხარჯავენ უფრო მეტს, ვიდრე აქვს შემოსავალი რა. რითი ხდება ამისი კომპენსირება? ამის კომპენსირება ხდება რეალურად სესხის საშუალებით, იმიტომ რომ სხვა გზა ალბათ არ არის. ან ყველაფრის, ანუ მიდი ხარ იღებ სესხის სახით, ანუ შემდეგ თვეში შემდა ადგე და გადაიხადო ამ სესხის ნაწილი და მისე იმ ადამიანს, ვისგანაც ისესხე ხო, ან კლიენტთან თანხა გააჩინა, ვისგან ისესხე ხო, ეს რას ნიშნავს? შემდეგ თვეში შენ სახარჯი თანხა გჭირდება კიდე უფრო ნაკლები რა, ხო, კიდე უფრო ნაკლები გაქვს სახარჯი თანხა, მიდი ხარ კიდე იღებ ამ იმას
და შემდეგ თვეში ისტუმრებდა რა გამოდის ნახე რომ ყოველ თვე შენ გეზდება ვალდებულებები რომ შენ გიწევს ვიღაცასთან გაისტუმრო და მაშინ როდესაც შენთვის სახარჯი თანხა ნელ-ნელ ცირდება მან გამოსავალი თავი რა არის რომ ნუ ნებრივი არის რომ ხარჯები რომელსაც ჩვენ წევთ ის ხარჯები უნდა შემცირდეს და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვიცხოვროთ ეკონომიურად იმისათვის რომ ის ვალები რომელიც ძალიან გვაწვება ეს ვალები უბრალოდ აღდგეთ შეძლოთ და მოვიშოროთ ეს თქვა თავიდან ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა მეორე საკითხი არის რა რომ ატომაც ადამიანები ხშირად ფიქრობენ უფრო მეტად ხარჯებზე ვიდრე შემოსავლებზე. ხა მეც ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ეგეთი ადამიანია, რომლებიც ატომას ფიქრობენ უფრო მეტად ხარჯებზე ვიდრე შემოსავლებზე. არა და ეს არ არის სწორი რა, იმიტომ რომ შენ ხარ ხარჯებზე ფოკუსირებული, თავიდან ბოლომდე საბოლოო ჯამში იღებ რას რომ შედეგიც ეგეთი გაქვს რა, ანუ შენ მთელი დღის განმავლობაში ფიქრობ ხარჯებზე, რომ როსად გავაკეთო ეკონომია, სად რა შევცვალო რითი და რა გავაკეთო სხვანაირად, იმისათვის რომ ხარჯები მქონდეს უფრო ნაკლები რა. მაგრამ რეალურად ნახე რა ხდება, რომ ეს არ არის გრძელვადიანი ამოხსნა. გრძელვადიანი ამოხსნა არის ის, რომ შენ გარკვეული გრძელვადიანი ეს თქვა ამოხსნა არის ის, რომ გარკვეული ფოკუსირება გააკეთო შემოსავლების ზრდაზე. იმიტომ რომ ნახე რა არის, რომ ადრე თუ გვიან მაინც მოგიწევს ეს, ადრე თუ გვიან მაინც უნდა იფიქრო შემოსავლების ზრდაზე და პარემ პრინციპად აიღეთ ეს ყველაფერი, რომ ხარჯები ჩემთვის მეორე ხარისხოვანია, ჩემთვის არის მაქსიმალური შემოსავლების ზრდა და ბუნებრივად აი net cash flow-ს დატოვება. Net cash flow თავისი წმინდა ფულად ნაკადები, ანუ cash flow-ს დატოვიყენებ, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო ტერმინია და საკმაოდ კარგი ტერმინი არის რა. ანუ net cash flow არის რა, რომ აი რაც გრჩება დანაზოგი ეგრეთ წოდებული. ეს დანაზოგი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი ნახე როგორია დღეს ხო ყველანი ძალიან კარგად ხვდებით იმას, რომ დანაზოგი რამდენად მნიშვნელოვანი ყოფილა თურმე რა, იმიტომ რომ აი ნახე როგორ მოულოდნელ სიტუაციაში აღმოჩნდით, როდესაც არაფერი არ ვიცით რომ ეგეთ რაღაცა შეიძლება თეორიულად მომხდარიყო კიდევაც, ხო? ანუ დანაზოგების გაკეთება არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ თუ დანაზოგს არ ვაკეთებთ, ჩვენ ვერ ვითარდებით, ხვდებით? ანუ არ შეიძლება რომ შენ ცხოვრება შეხედო ისე როგორც მხოლოდ ხელფასი მივიღე, ხელფასი დახარჯო, უნდა გააკეთო დანაზოგი. რატო? იმიტომ რომ ბიზნესები იმართება ეგრე და ანუ პრინციპი საკუთარი ფინანსების მართვის უნდა იყოს ისეთი, როგორიც არის ბიზნესების შემთხვევაში. ბიზნესების შემთხვევაში როგორი პრინციპი არის რა, რომ ბიზნესი ყოველთვის აკეთებს გარკვეულ ბალიშს. ანუ ეს ბალიში არის რა, სარისკო ბალიში, რაღაცა რო არ წავიდეს ისე, იმათ აქვს რაღაცა თანხა იმისათვის, რომ გადარჩნენ შემდგომში. მაგრამ ყველაზე საინტერესო არის, რომ ბიზნესშიც არიან ჩართული ძალიან ბევრი ადამიანები და ხედავენ რა პრინციპით ხდება იქ მენეჯმენტი რა. იგივე არის სახელმწიფო შემთხვევაშიც, ხო? უნდა გქონდეს გარკვეული ბალიში აი ყველაფრისთვის რა, მაგრამ რატომღაც ადამიანები ამ ყველაფრის პრაქტიკაში, საკუთარ თავთან მიმართებაში პრაქტიკაში არ იყენებენ, რაც ძალიან ცდარი არის და ძალიან არასწორი არის რა. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმას, თუ რამდენად სწორედ მართავთ აი ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, გააკეთოთ გარკვეული დანაზოგი და არსებობს ამასთან დაკავშირებით რჩევები, რომ ყოველთვიური შემოსავლის გარკვეული პროცენტი ადგეთ, აიღოთ და გადაიტანოთ ეს ყო თქვენს დანაზოგში, ანუ პირდაპირ არ ვიცი, აიღე ხელფასი და გადაიტანე. ეხლა მე მესმის რას თქვენ გაიფიქრეთ, რომ ო ხელფასი ისეთი პატარა მაქვს, რომ აქედან დანაზოგს საერთოდ ვერ გავაკეთებ რა. ანუ მესმის, მაგით დავიწყე იმაზე საუბარი, რომ არა, იმაზე უნდა იფიქროთ, რომ აი ეს რომ აქ ხელფასი, აი ეს ხელფასი როგორ დავხარჯო ეკონომიურად. ეს არ არის ძლიერი აზროვნება. ძლიერი აზროვნება უნდა ჩამოეყალიბო. ძლიერი აზროვნების მთავარი იდეა არის რა, რომ მე რო ამდენი მაქვს ეს თქვა შემოსავალი და ხარჯიც მაქვს ამდენივე რა, როგორ გავზარდო ჩემი შემოსავლები, რა გავაკეთო ამისათვის. გახსოვთ რომ ჩვენ გავიარეთ უკვე ბევრი მასტერკლასს, სადაც ყველგან ერთი და იგივე იდეა არის რა, რომ შენ თვითონ უნდა გახდე უფრო მაგარი, შენ თვითონ უფრო მაგარი განვითარება გჭირდება, სხვაშორის მაგაზე იქნება ჩემი შემდეგი მასტერკლასი წარმატების გზა, ძალიან საინტერესო. აი ეს როგორ გავიაროთ ეს ნაბიჯები, რომ გავხდეთ უფრო მეტად წარმატებულები და გავზარდოთ ეს თქო ჩვენი შემოსავლები რა. აი ეგ მნიშვნელოვანი, ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ ამაზე უნდა დაფოკუსირდეთ, უნდა იფიქროთ მაქსიმალურად იმაზე, რომ რა უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ ჩემი შემოსავლები გაიზარდოს რა. იმიტომ რომ ადრე თუ გიან მაინც მოგიწოთ, იცი რამდენი ადამიანს ვისნობ, რომელიც აცა ასაკში ფიქრობდნენ სხვანაირად რა, რომ ოუ აიცა რა, ერთი ფული შემოვიდა წავალ ვიკეიპე, მაგარ დროს გავატარებ იქ დავხარჯო და ასე მომდა. ხო იცი აი ხელფასს აიღებენ და ხუთ დღეში რა აღარა აქვს თანხა რა, ეგეთი ტიპები. მაგრამ ეგ ტიპებიც იზრდებიან რაღაცა ეტაპზე, ხვდები და ხვდებიან, რომ ეგრე არ არის რა, ეგრე დიდხანს ვეღარ გავგზავნებ, იმიტომ რომ ეს ტაშპანდური რამდენი ხანი შეიძლება, ხო, ცხოვრების რამდენი ეტაპი უნდა, რამდენი წელი უნდა გაატარო ესე, ხო? თუმცა ქართულის რატომაც ჩვევია ეს ყველაფერი, ალბათ ესეც აღზდის თემა არის, რომ
მაგრამ უნდა დავხარჯოთ საკაიფო, უნდა დავხარჯოთ თანხა და აი გავერთო დრო. აი ნუ მესმის რომ ძალიან კარგი არის, მაგრამ ისე უნდა იცხოვრო შენ რისი შესაძლებლობაც გააქვს რა. აი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრობლემამდე მივედით, რომელიც დღეს საქართველოში არის. ეს მნიშვნელოვანი პრობლემა არის რა, ნახე, რომ ჩვენ ყიდულობთ უფრო ძვირადღირებულ ნივთებს, ვიდრე შეგვიძლია რომ ეს ავიტანოთ, ესე ვთქვათ. მაგალითად არის მანქანა, ხო? ანუ მანქანას ყიდულობენ ძვირადღირებულს და გაზდავენ შიგნით, ხო? მანქანას ყიდულობენ და არ აქვს მაგას ბენზინის ფული ან რაღაც მისი შეკეთების ფული. არ არის სწორი რა. შენ იცხოვრო ისეთნაირად, რისი თავიც გაგ და ეს პაკაზუხობა და მარიაჟობა და ეს არ არის საჭირო რეალურად, იმიტომ რომ არაფერს არ გაძლევს რა, იმიტომ რომ მაინც ყველაფერს ხდება რა. რო დაგინახეს მანქანა გაყავს 30000-იანი და შიგნით გაზი გიდგას, ანუ ყველაფერი ნათქვამია ამითი რა, ანუ აზრი არ აქვს შენს ეს თქო ახსნას რომ აუ აპონჩი დავარ ატყვილ უბრალოდ იმდენს წავს რატო დავხარჯო როცა ამითაც დადის რა, ანუ ხო ეს გასაგები არის, ამიტომ არ გვინდა ეგეთ რაღაცებს საუბარი, ზოგადად იცოდეთ რა, იმიტომ რომ მანქანა რაც უფრო ძვირია, მისი შენახვაც უფრო ძვირია, იგივე არის სახთან მიმართებაშიც რა, ანუ რისი თავიც გაქვს შენი შემოსავლები რასაც ხდება, იმის შესაბამისი უნდა ქონდეს, იმიტომ რომ იმას შესაბამისი ჭირდება, შესაბამისი რემონტი ჭირდება, შესაბამისი შესაბამისი ავეჯის მოწყობა, მე არ ვიცი ქსესხის გადახდა თუ რითი არის, ანუ ნუ მოკლედ დიდი ბინა დიდ ხარჯებთან არის ასოცირებული, ამაზე დაკავშირებული პირდაპირ, ამაზე ზედმეტი არ გვინდა საუბარი, ხო? ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა, რომ აი ეს უნდა ვაბალანსოთ რა, უნდა ვაბალანსოთ რამდენიც გვაქვს იმდენი, იმიტომ რომ დანაზოგი გჭირდება, რატო გჭირდება იცი? იმიტომ რომ მოულოდნელი რაღაცები ხდება ცხოვრებაში, აი ყოველად მოულოდნელად მოხდა კორონა, მაგრამ ამ კორონას გარდა შეიძლება არა საყოველთაო პრობლემა იყოს, არამედ იყოს რაღაცა პრობლემა, რომელიც მარტო თქვენ გაქვთ რა და ამისთვის თქვენ გჭირდებათ ბალიში. თანახი რა არის, ჩვენ გასულ საუბრობდით იმაზე, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ იყო აი ესეთი რა, საკუთარ თავში დარწმუნებული. საკუთარ თავში დარწმუნებული ვერ იქნები თუ დანაზოგი არ აქვს. ანუ გზას გეუბნებით სათხართ. ეხა თქვენი შემოსავლები არ ყოფნის თქვენს ხარჯებს, იფიქრეთ რაზე? ხარჯების შემცირებაზე, მაგას ოდნა მოგვიანებით ვისაუბრეთ. არის რა, რომ შემოსავლების გაზდაზე, იმისათვის რომ დააგროვოთ გარკვეული დანაზოგი, გარკვეულ დანაზოგს როდესაც თქვენ დააგროვებთ, მერე გეზდებათ თვითრწმენა. თვითრწმენა იმასთან მიმართებაში, რომ მიიღოთ რაღაცა გადაწყვეტილებები. სწორი თუ არასწორი გადაწყვეტილებები, მაგრამ გადაწყვეტილებების მიღება შეგიძლიათ, ხვდებით? ანუ თამამი ხართ რა, იმიტომ რომ აი აქამდე თუ თქვათ უფროსთან მიდიხარ და ვაიმე ოღონ ამას სამსახურიდან არ გამიშოს, იმიტომ რომ დამერხა მე რა მეშველება, ხვდები? ანუ მე სხვანაირად უყურებ, იმიტომ რომ შენ 9 წლის სამყოფი თანხა გადანახული და 9 წლის განმავლობაში შენ იმდენად ხარ შენ თავში დამოკიდ და დარწმუნებული რომ ამ ყველაფერს მოძებნი რა და გადახო. მე მაგ ჩემს ხორებაში ერთ-ერთი ურთულეს გადაწყვეტილება მიღებული, როდესაც მე წამოვედი ერთ-ერთი ბანკიდან, ბანკის ჯგუფში შევდიოდი, ჩემ თანამდებობაში შედიოდა, ერთ-ერთი შულობილი კომპანიის დირექტორი ვიყავი და საკმაოდ მაღალი შემოსავალი მქონდა, საკმაოდ მაღალი ხელფასი მქონდა და ავდექი და წამოვედი სამსახურიდან, იმიტომ რომ იქ აღარ მინდოდა მუშაობა და რაღაც ახალი გამოწვევები მინდოდა. რამას ვერ ვაკეთებდი? ვერ ვაკეთებდი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, იმიტომ რომ მე დიდი ხანი მინდოდა რომ გადავრთულიყავი და ცალკე დამოუკიდებლობა მქონოდა და უფრო მეტი რაღაცის გაკეთება შემოძლო, მაგრამ ამას ვერ ვაკეთებდი. რატო ვერ ვაკეთებდი? იცით რომ მე არ მქონდა მოგროვილი დანაზოგი რა, და როგორც კი შევძელი დანაზოგის მოგროვება, მხოლოდ მაშინ მოვახერხე გადაწყვეტილების მიღება ამასთან დაკავშირებით, რომ მე შემეძლო ყოფილიყავი თავისუფალი. თავისუფლება ძალიან მაგარი რამე არის რა. ამიტომ არის რომ ჩვენს გუნდში, ანუ დიქი კაპიტალში მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ისეთი სისტემა შევქმნათ, სხვა შორს ახლა ჩვენ წინასწარ ვახსენე და ეხლა გავიმეორებ, რომ იდეოლოგიაზე ვმუშაობთ, სადაც იქნება აუცილებლად ეს პრინციპი ჩადებული, რომ ჩვენც თავარი არის რა, რომ ეს თავისუფლება, რომელიც მე მოვიპოვე, მინდა ქონდეს ჩემი გუნდის წევრებსაც, დღესაც მინდა რომ ქონდეთ, ასე ვთქვათ, ეს თავისუფლება, რომელიც ძალიან ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შესაძლებლობას გაძლევს, ბევრ შესაძლებლობას გაძლევს იმისათვის, რომ უფრო მეტი რაღაცა გააკეთო რა. ანუ ხვდებით რა არის, მაგრამ არ არის ეს კომფორტი ზონიდან გამოსვლა მარტივი. კომფორტი ზონიდან გამოსვლა არის ურთულესი, უამრო, ძალიან მაგარ ადამიანს და ძალიან მაგარ პროფესიონალს ვიცნობ, რომელიც სამცხოვრად არის დაბმული აი ესე სამსახურებში, იმიტომ რომ მე კრედიტები აქვს, მე მაღალი შემოსავლები აქვს, მე მიჩვეული არის იმ ცხოვრებას და ძალიან უჭირთ აი გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ კომფორტი ზონიდან გამოსვლა ალბათ არის ერთ-ერთი ურთულესი საკითხი რა. ანუ ზოგადად ძალიან მიყვარს ურთული საკითხები, თუმცა დღესაც ეგ არის გაზიარებული, რომ მარტივად ცხოვრებაში არაფერი არ გამოდის და მეც მარტივად ეს თქოს არაფერი არ გამოსულია რა. მაგრამ ნახე რა არის, რომ მაგაზე უნდა იფიქროთ რა საბოლოო ჯამში, რომ აი ამ სისტემით წახვიდეთ რა. აი ამ სისტემით უნდა წახვიდეთ. ხო, ანუ ესე იგი, ეს ყველაფერი თქვით, ხო?
ხო, მოდი ჩავნიშნოთ კიდე ჩავიხედები კიდე რის თქმა მინდოდა. მოკლედ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რას. ხო, აი მეტი შემოსავალი როგორ გინდა, ხო, ვიზახით იმას რომ მეტი შემოსავალი ჭირდება. გვინდა უფრო მეტი კონდეს შემოსავალი, უფრო თავისუფლად ვიყოთ, უფრო დიდი დანაზოგი, ანუ ეს net cash flow დავაგროვოთ, მე დავამატოთ თვიდან თვემდე და შევძლოთ აი ამ ყველაფრის ეს ყოთ ეფექტურად გამოყენება რა, მაგრამ ნუ როგორ შეიძლება რომ გამოყენოთ? მან არის ორი გზა, ანუ დაწახვით კარიერული თვალსაზრისით წინ და ამაზე მე გესაუბრეთ, უკვე როგორ უნდა დავწინაურდეთ, როგორ უნდა გავზარდოთ ეს ყოთ ჩვენი ხელფასი. ამაზე ყო აქ ორი მასტერკლასი. ამ მასტერკლასების ესე ვთქვათ პერიოდში და შეგიძლიათ რომ ნახოთ და კარგად გააანალიზოთ ეს ყველაფერი, ეს ერთი და მეორე ეს არის რა, რომ შეგიძლია იფიქრო იმაზე რომ დაიწყო შენი ბიზნესის გაკეთება. დღეს ამაზე არ მინდა საუბარი, იმიტომ რომ რამდენიმე დღეში ვაპირებ ამის მასტერკლასის გაკეთებას, რომ როგორ უნდა დაიწყოთ საკუთარი ბიზნესი. მე რომ გასულ ორი გამოსავალი, აი ერთ-ერთი უნდა აერჩიოთ ყველა შემთხვევაში. ან იქით მიდიხარ, ან აქეთ მიდიხარ. სხვა ალტერნატივა არ აქვს ხოლმე შეგდებით. ან იქნებით რაზე რომ მთელი ცხოვრება და თან ხოიცით რომ ცხოვრება ძალიან მალე გადის რა, ანუ ბოლო 10 წელი ისე მალე გავიდა რომ საერთოდ ვერ ხვდები რომ რა სასად არის 2020-ა და 2010 რო იყო, აი რაღაც ისე მახსოვს ეს ყველაფერი რომ სად გაქრა ეს პერიოდი ხვდებით. ამიტომ ძალიან მალე გავა ეს დრო, ზუსტად ასევე იფიქირებ თქვენ 10 წელს მერე. მილად გაახსენებათ ეს კორონას პერიოდი, ასე ვთქვათ, იცინებთ რაღაც აზებზე როგორც ხდება ხოლმე, ყოველთვის ხდებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ყველაზე ცუდი რაც იქნება, არის რა, თუ ამ პერიოდს სწორედ ვერ გამოიყენებთ, ან თუ ამ 10 წელს, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ, რომ მე მივიდიარ ან კარიერაში, ან მივიდიარ ბიზნესში რა. ორიდან ერთ-ერთი გადაწყვეტილება გაქვთ მისაღები. გაქვთ მისაღები, რაც შეიძლება მალე რა. იმიტომ რომ ამაზე უნდა ააწყოთ მთელი თქვენი ეს თქო საომარო სტრატეგია რამდენიმე წლის განმავლობაში, იმისათვის რომ სწორედ შეძლოთ დანაზოგის გავ ესე ვთქვათ გაკეთება და მე რე ამისი ეს ვთქვათ ყველაფრის უკვე შესაბამისად გამოყენება. რა ამის გარდა არის რა, რომ კიდე ჭირდება საკმაოდ სერიოზული ანალიზი ხარჯების თემას რა, იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ სადრას ხარჯავთ. ალბათ ქონიათ ეს მომენტი ხო, რომ აუ რამდენი თანხა დავხარჯე და 100-ზე არაორ სად დავხარჯე ეს ფული რა. ყოველ თვე ისე მეხარჯება თანხა, საერთოდ ვერ ხვდები. ანუ მე ხერ არის რომ ანალიზი არის გასაკეთებელი, იმიტომ რომ არის ესე საბოლოო ჯამში საკმაოდ დიდ თანხას ხარჯავთ ისეთ რაღაცეებში, რომელსაც საერთოდ ვერ ხვდებით რა. ანუ აი მაგალითად ორ ჩვევაზე გეტყვით რა, ორი ჩვევა ძალიან მარტივი. ეს არის რა, სიგარეტი და ყავა. თუ ყავა სყიდულობს ავტყაც გარე და სიგარეტს ეწევი ჩვეულებრივად ეს გამოგდის რა, რომ დღეში გაქვს სადღაც 12 ლარს ხარჯავ ხოლმე ამაში. მაგრამ ეს არის შენთვის ჩვეულო, შენთვის რიტუალი არის რა, ანუ ყოველ დღე მიდიხარ ყავას ყიდულობ და რა მაგარი არის ეს, და სიგარეტს ეწევი რა. ეს რა არის დაახლოებით რო დავთვალოთ, ანუ 12 ლარი რო ავიღოთ 30, ნუ კარგი ან 400 ლარი ხო არის რა სადღაც რა, გააჩნიები როგორ ყავას ყიდულობს და ვინ როგორ სიგარეტს ეწევა, ხო? ანუ წარმოიდგინე, სადაც 400 ლარს აი ესე ხარჯავთ, მაგრამ ამას ვერ ხარ, ისე მეხარჯება ყველაფერი, იმიტომ რომ ეს პატარ-პატარა არის, დეტალებზე უნდა იყოს ორიენტირებული, რომ დაინახო სად გაქვს და სად რა გიხარჯება, ანუ ამ ხარჯებს უნდა გავუკეთო სწორი და შესაბამისი ანალიზი. აი ამ სწორ და შესაბამისი ანალიზს როდესაც აკეთებთ, მე უკვე გაქვთ იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან კარგად და ზედმიწევნით ნახოთ, რომ სად გაქვს პრობლემა. მე უნდა მიიღოთ გადაწყვეტა. მე არ გეუბნები თქვენ იმას, რომ ის ყავა არ დალიო, სიგარეტი არ მოწიო. არა, თქვენი გადაწყვეტილება არის. ყველაფერი რაც მოხდება თქვენს თავს, ეს არის თქვენი გადაწყვეტილება რა. არავის არ დააბრალოთ არაზროს და სხვა შეიძლება ეს არის აი საშუალო ადამიანებისთვის დამახასიათებელი თემა, რომ აიცი რა, მე მინდოდა ამის გაკეთება, მაგრამ რაღაცა მოხდა, ვიღაცის ბრალი იყო, იქშობლება არ მოცეს, თავრობა უფროსი მეგობრები ასე გამნიშნულობა აქვს რა. რაღაცა გადაწყვეტილებები არის შენი მისაღები და შენ უნდა მიიღო ეს გადაწყვეტილება. იღებ ამ გადაწყვეტილებებს სწორედ, იღებ სწორი გადაწყვეტილებას კი იქნება სწორი შედეგი რა. ამიტომ აი ამას ჭირდება ძალიან კარგი ანალიზი რა, იმისათვის რომ შეძლოთ ეს ყველაფერი. აგრეთვე არის მეორე ნაწილიც რა. მეორე ნაწილი არის, ნახე როგორ რაღაცა, რომ დაგეგმო ბიუჯეტი რა, ანუ უნდა ცადო რომ შეცადო რაღაცა ეს თქვათ ბიუჯეტურ ფორმაში, ანუ სწორედ შეძლო ამისი დახარჯვა რა. იმიტომ რომ ძალიან რთული არის სესხებით როდესაც აფინანსებს საკუთარ თავს, არასწორი არის ეს რა. ამიტომ არის რაღაცა გარკვეული ხარჯების თვალსაზრისით უნდა გააკეთოთ
ამისი დაგეგმარება რომ ამ მიმართულებით ამაზე მეც არ დავხარჯავ, აკ ისედაც ამდენი მაქვს, ისედაც ამდენი მაქვს, ისედაც ამდენი მაქვს და აი ამ მომენტში თქვენ გაგიჩნდებათ სურვილები რომ ესეც მინდა, ნახე ესეც მინდა, აუ ესეც გამისწორდება, ესეც მინდა და ამ დროს რა ხდება რა, ამ დროს არ ყოფნის ფული, ისევ სად მივდივართ, ისევ მივდივართ რომ უნდა მიიღო გადაწყვეტილება, როდის უნდა მიიღო გადაწყვეტილება, ბიზნესში მივდივარ ან ან კარიერულ წინსვლაში ორი მიმართულება, მაგრამ სად მიდიხართ ეგ გადაწყვეტილება შეიძლება ოდნავ მოგვიანებით მიიღოთ. სხვა გადაწყვეტილება გაქვთ დღეს, გაქვთ სხვა გადაწყვეტილება მისაღები და სხვა ალტერნატივა არა გაქვთ. თქვენ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ მე ვითარდები. აუცილებლად ვითარდები და მივდივარ წინ. იმიტომ რომ ნახე რა იქნება, აი ეს იქნება რა. გარკვეული პერიოდი გადის, ხარჯები მოიმატებს. ხელფასები ფასების პროპორციულად არ იზრდება, შესაბამისად კი იქნება თეთრი პრობლემა. მეგობრო, რომ გარანტირებულად იქნება თეთრი პრობლემა რა. ამიტომ იცოდეთ, რომ ეს გადაწყვეტილება არის მისაღები დღეს, გამოსაყენებელი არის каранტინის პერიოდი მაქსიმალურად და უნდა ადგეთ და შეუბეროთ იქითკენ ბოლომდე, რომ გახდეთ უფრო მაღალი დონის პროფესიონალები, უფრო უკეთესად ეს თქვა განვითარდეთ და უფრო უკეთესე მომავალი თქვენ თვითონ ჩამოვიყალიბოთ ეს თქვა თქვენივე თავისთვის, თქვენი ოჯახებისთვის რა. კიდევ ერთ საკითხი, ანუ რაც ყოველთვის გვაქვს ხოლმე, ეს არის რა, რომ შეკითხები დასვით კომენტარების სახით, იმიტომ რომ ლაივის ბოლოს მე გავივლი უკვე შეკითხვებს და შევეცდები იქ, რომ უფრო დეტალურად მოგცეთ ეს თქვა რაღაც გარკვეული რჩევები. ეხა მინდა გადავიდეთ ცოტა მოდი ახლა ცოტა აი ესე ძალიან ასე დავამძიმებთ ამ ჩვენ დღევანდელ თემას, იმიტომ რომ პირადი кэშფლოუს მარტო არის მეორე მხარეც არის, ანუ კარგი რაღაცეებიც არის იქ რა. თვითონ ნახე რა არის რომ კარგი რა არის. როდესაც ჩვენ უკვე დავდექით იმ ეტაპზე რომ გვაქვს გარკვეული დანაზოგი, ანუ გვაქვს გარკვეული თანხა, ამ თანხას რაღაცა უნდა უყოთ რა. ამ თანხას ჭირდება რეინვესტირება, ანუ უნდა ჩავდოთ რისკვის, იცი, იმისათვის რომ შევქნათ ჩვენი პასიური შემოსავალი. პასიური შემოსავალი არის რა? ეს არის შემოსავალი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, ისე რომ ჩვენი დრო ამაში და შრომა არ იხარჯება. ხო მაგარი რამე არის რა? ანუ ეს პასიური შემოსავალი აქეთკენ მიდის ძალიან ბევრი ინვესტორი, ანუ ყველა ინვესტორი მიდის იქითკენ რომ მიიღოს, ანუ ფულს დებ იმისათვის რომ მიიღო პასიური შემოსავალი რა. უბრალოდ სამცხორდეს თქო ესე შინაარსობრივად მე თვითონაც არ მისწავლია და არც მინახია რომ ვინმე ესე აზროვნებდეს, ახლა რაღაც სასწაულს აგეუნები, თუმცა საქართველოსთვის ეს არის ნამდვილად პრობლემა, ბევრ ადამიანს ეს არ ესმის და არის რა, რომ ნახე შენი პირადი თანხების ინვესტირება უნდა გააკეთო სადღაც რა. რადონემდე უნდა გააკეთო ინვესტირება, იცი? იქამდე სანამ შენი ყოველთვიური ხარჯები რაც არის, ყოველთვიური რაც გაქვს, ხო? ნუ რაღაცა გვაქვს და გვაქვს რა, ახლა მისმის რო ახლა სიტყვაზე შეიძლება მანქანა იყიდო, ან ახალი სახლი იყიდო, ეს ინვესტიცია არის, ეს არ ყოველთვიური ხარჯი. ანუ ყოველთვიური ხარჯი რო გაქვს არის რაღაცა 10 ლარი პირობით და ნუ გაქვს 10 ლარი. ნუ ჰა, გახარჯე 15, ნუ ახლა რამდენი უნდა ხარჯო, ხო? ანუ ყოველთვიური ხარჯები რაღაც სასწაული არ იქნება, ესე ვთქვათ რა. რომელიც ანუ ფუფუნებასთან არის კავშირი, ანუ როდესაც შენ პასიური შემოსავალი მიაღწევს შენს თვის ხარჯებს, ანუ ეს რას ნიშნავს? ნახე, რომ შენ შეგიძლია უკვე აღარ იმუშაო, იმიტომ რომ რაც გაქვს შემოსავალი, ის დაგიფარავს შენს ხარჯებს და ეს არის ყველაზე მაგარი მომენტი. ეს არის ის მომენტი, როდესაც თქვენ გრძნობთ თავისუფლებას, როდესაც შეგიძლია წახვიდე, არ იმუშაო და უბრალოდ იცხოვრო, ესე ვთქვათ. ეს არის ძალიან მაგარი ეტაპი, იმიტომ რომ ამის შემდეგ უკვე მიდიხარ საიტკენ, უკვე გეჩდება თავისუფალი დრო და ის თავისუფალი დრო შენ შეგიძლია გამოიყენო იმისათვის, რომ უფრო მეტი თანხა დაამუშაო, ახალი ბიზნესი დაიწყო, უფრო სწორი ინვესტირება გააკეთო და ასე შემდეგ, რა. საინტერესო რა არის, იცი რომ აი ამ თვალსაზრისით რო კარგად ჩამოყალიბდეთ, მე გირჩევთ რობერტ კიოსაკის, რომელიც ძალიან მაგარი პროფესიონალი არის ამ მიმართულებით და მდიდარი მამა, ღარიბი მამა. ამ მიმართულებით არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ნაწარმოები იმისათვის, რომ თქვენ მოგცეთ საშუალება, რომ კარგად ჩამოყალიბდეთ რა გინდა ცხოვრება შეგვიგინოთ, თან ეს ეს ადამიანი გასწავლით თქვენ რეალ ფინანსების მართვასაც ძალიან კარგი. და მე აქ მინდა გაჩვენოთ ეს თამაში არის. ესე ძალიან მაგარი თამაში, кэшფლოუ რა. და რობერტ კიოსაკის გაკეთებული არის ფოთშორის ეს და ძალიან მაგარი არის რა თვალსაზრისით, იცი რომ ეს არის სამაგიდო თამაში, richdead.com-ზე შეგიძლიათ შეხვიდოთ, кэшფლოუ გეიმ დაგუგლეთ და ნახავთ რა, ონლაინშიც არის რა. ხაშოს იაფი არის და ეს თამაში ამზონ რომ ის გამოიწევა, მაგრამ კარგი რა აქ, იცი? რომ ეს არის საბავშვო თამაში და ამით უნდა ითამაშო ბავშვებთან ერთად, შენ შვილებთან ერთად, იმისათვის რომ ასწავლო აი ეს ფულის მენეჯმენტი რა, რომ როგორ, როდის, რანაირად აკეთებ აი ამ ყველაფერს, ხვდები? ამიტომ
აი ამას გირჩევთ რა, იმიტომ რომ თქვენს რო ითამაშოთ ბევრ რაღაცას ისწავლეთ და სხვა ნაირად დაიწყოთ ფიქს, იმიტომ რომ ინვესტიციების მართვა ძალიან მნიშვნელოვანი არის თავის ხრევ, იმიტომ რომ ფული დღეს რა პრობლემა გვაქვს, ნახე, მოდი შევადაროთ ამერიკა და საქართველო ერთმანეთს. დღეს რა პრობლემა გვაქვს? დღეს გვაქვს ის პრობლემა, რომ ქართული საქართველოს შემთხვევაში სად შეიძლება წახვიდე და ჩადო ფული. ერთი ეს არის ერთი ეს არის საბანკო დაწესებულებები, ბანკები, ანუ კიდე რა დეპოზიტებს სადაც შეიძლება განათავსო, მაგრამ პროცენტი იქ არის ძალიან დაბალი. ამიტომ ფაქტიურად აზრი არ აქვს, მეორე არის უძრავ ქონებას ჩადება. მეტი სხვა ვარიანტი არ არის რა, მაგრამ უძრავ ქონებას ეხლა რაც პო კრიზისული სიტუაცია, მით უფრო ნაკლები ტურისტები არის, ნაკლები ტურისტები, ნაკლები ადამიანები ჩამოდის ჩვენთან საცხოვრებლად, უფრო ნაკლები აქტივობა არის ეკონომიკური და შესაძლოა უფრო ნაკლებ შემოსავალს გაძლევს, ესე ვთქვათ, იჯერიდან შემოსავალი რა. მაგრამ ნახე რა არის, რომ ზოგადად როგორ აკეთებ პასიურ შემოსავალს, ამის ორი გზა არსებობს. ანუ ერთი გზა ეს არის რა, რომ გააკეთო ინვესტირება რაღაცაში და მიიღო იქიდან ყოველთვიური შემოსავლები, ეს არის ერთი მხარე და მეორე მხარე ეს არის რა, რომ აკეთებ რაღაცაში ინვესტირებას, ანუ თანხას რაღაცა მიმართულებით დებ და ელოდები გარკვეული პერიოდის მერე, რომ თანხა აი ამ რაღაცის ღირებულება მოიმატებს და შენ გააკეთე. ეს შეიძლება იყოს რა, ეს შეიძლება იყოს უძრავი ქონება, იმიტომ რომ უძრავი ქონება არის მეტნაკლებად ლიკვიდური და მეორე, რომელიც ძალიან მაგარი არის, ეს არის ფასიანი გაღალდები, რომლებიც არის, რომელიც ძალიან სწრაფად ივაჭრება და რომელზეც დგას რეალურად მთელი ამერიკის ეკონომიკა და მთელი დასავლური ქვეყნების ეკონომიკა. ანუ იქ ნახე რა ხდება, როგორ არის აწყობილი, რომ შენ როცა გაკეთე დანაზოგი, შენ ფიქრობ იმაზე, რომ მე უნდა შევქნა პასიური შემოსავალი, ან მაქსიმალურად არის გამარტივებული პროცესი, რომ შენ შეიძინო, ესე ვთქვათ, ფაზიანი გააღდები და შეკიდულობ რას, რომ შენ უნდა ისწავლო, ანუ გააკვე კომპანიას ნახო და იყიდულობ იმის, ახ პირობითად ვიძახი რა, რომელიმე სუპერმარკეტში, რომ თქვენ იყიდოთ რამოდენიმე აქცია, სულ 100 ლარი დახარჯოთ რა. ანუ როგორ შეგზნება გაქვს ნახე, რომ შენ სად მიდიხარ, შენ მიდიხარ იმ სუპერმარკეტში, სადაც შენი წილი არის იქ რა. ანუ ის რომ კარგად იქნება, შენც კარგად იქნება, ხვდები? და ამ ამას აქვს მთელი მუღამი აქვს რას, რომ მე შენ ცდილობს და ყველა ცდილობს იმას, რომ იმ კომპანიის ღირებულება გაიზარდოს რა. ამიტომ რომ ბევრი აქციონერი არის, იმ აქციონერებს თავისი ოჯახის წევრები აქვს და რა ხდება, რომ შენ ყიდულობ ამას აქციას და გარკვეული პერიოდის მერე ფასი მატულობს და მერე ვიღაც სხვა ყიდულობს, ესე ვთქვათ, ამ შენგან აქციას და შენ ხდები მოგებაში რა. ან მეორე ვარიანტი არის, რომ აქციიდან გაცემული დივიდენდების საფუძველზე შენ მიიღო რაღაც გარკვეული შემოსავალი. ან ორი ვარიანტი არის რა. სამწუხაროდ საქართველოში ეს მეორე ფასიანი გაღდების ბაზარი არ არის განვითარებული და ამიტომ გვაქვს პრობლემა, ამიტომ არის ეკონომიკაში პრობლემა, იმიტომ რომ აი ეს ტრანზაქციები, დამატებით ტრანზაქციები არ ხდება და მაგალითად დღეს ჩვენ თუ ვინმეს აქვს რაღაცა ფული დანაზოგი, ძალიან უჭირსო სადმე წაიყოს ეს ყველაფერი. მაგრამ თავარი არის რა, თავარი იდეა არის რა, რომ cashflow, თქვენი cashflow რო აწყოთ, თავარი кайფი არის რა, რომ გააკეთოთ დანაზოგი, აი ამ დანაზოგიდან დატოვებული თანხა აიღოთ, ამ დატოვებული თანხა აიღოთ და გააკეთოთ მისი რეინვესტირება იმ შემოსავლებში, რომელსაც შეუძლია რაღაცა გარკვეული პასიური შემოსავლების მოტანა თქვენთვის. ანუ რა არის მნიშვნელოვანი, რომ აი ამ სიტუაციაში, როდესაც თქვენ აკეთებთ რაღაცის რეინვესტირებას, აი აქ მნიშვნელოვანი არის სესხის მომენტი. ანუ სესხი რისთვის შეიძლება აიღო? ინვესტირებისთვის, ანუ აქტივისტვის, რომელიც გაძლევს ამ რაღაც ქონებისთვის, რომელიც გაძლევს შემოსავალს, და პასივისთვის. ეს არის ისეთი საგნები, ნივთები და ესე ვთქვათ, ქონება, რომელიც არ გაძლევს არანაირ შემოსავალს და ხშირ შემთხვევაში პირიქით აქეთ კიდე ხარჯი, ფული უნდა დაახარჯო იმისათვის, რომ ის იმან იფუნქციონირებს, რა. ანუ თავარი მიზანი არის, რომ სწორი კრედიტის აღება არის რა, ის კრედიტი, იმ კრედიტის აღება, რომლის დროსაც თქვენ იღებთ ისეთ რაღაცას, რომელსაც შეუძლია თქვენთვის პასიური შემოსავლის მოტანა მინიმუმ, ან კარგ შემთხვევაში მოგცეთ ესე ვთქვათ, დამატებითი რესურსი იმისათვის, რომ რაღაცა ანუ პირობითად ვიზახი რა, კომპიუტერი თუ არა გაქვთ, ხო, მე კომპიუტერს იყიდით, რომელიც იქნება უფრო ეფექტური, უფრო მძლავრი და რომელიც დაგეხმარება თქვენ უფრო მეტი ფულის გამომშვებაში, მაშინ ღირს ამაში ინვესტირების გაკეთება. ანუ როგორ უყურებთ ამას? ანუ ამას უყურებთ როგორც ფუფუნებისაგანს, თუ უყურებთ როგორც ინვესტირებას? ვთქვით, ახლა მე ხშირ შემთხვევაში პირადად ჩემი ხარჯების აბსოლუტურ უმრავლესობას უყურებ როგორც ინვესტირებას, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში მე რეალურად ყიდულობ ისეთ რაღაცებს, რაც მჭირდება იმისათვის, რომ მე უფრო მეტი შემოსავალი ვიშოვ. მაგრამ როდესაც შენ ხელფასზე ხარ დამოკიდებული, მაშინ ეს ძალიან რთული არის, ან ფაქტორად შეუძლებელია ესეთი რაღაცა. ამიტომ ცოტა სხვანაირად უნდა შეხედო, უნდა გააკეთო ამისი გარკვეული დანაზოგი, იმიტომ რომ სესხებს ჭირდება სწორი დაფინანსება. სესხი არის მაგარი რაღაცა, ძალიან, ნახე? მაგრამ აი მაგალითს ვიგეთქვით, რომ როგორ არის აწყობილი ამერიკაში
თლიანი სისტემა შემოსავლების, ანუ ძალიან საინტერესო უზრო ეკონომიის მითუმეტეს, რა. რა, პირობითად უზრო ეკონომა ღირს 100,000. ეს უზრო ეკონომა ქირავდება სიტყვაზე $1,000 ყოველ თვე, ხო? $1,000 ქირავდება ყოველ თვე. და ნახე რა არის, რომ ბანკი შენ გაძლევს შესაძლებლობას, რომ იყიდო ეს კრედიტი და გთხოვს ამის ანაცვლოდ 10% წინასწარ. ანუ ნახე რა არის, რომ შენ შეგიძლია შეიძინო 100,000-ის ქონება მაშინ, როდესაც დახარჯავს სულ მხოლოდ $10,000. ესე იგი, ნახე რა გამოდის, შეხედე, რა არის საინტერესო. თან ამერიკაში ჩვენგან განსხვავებით, ჩვენგან რატომღაც დაბლოკეს ვადები აი ამ სესხების, არის რა შეიძლება 30-წლიანი სესხი აიღო. 30-წლიანი სესხის შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, იცი რომ ყოველ თვე გადასახდელი თანხა გამოდის უფრო ნაკლები, ვიდრე შენ გაქვს უფრო ანუ პატარა გაქვს ეს თქო გადასახდელი თანხა ყოველ თვე, რა მაშინ, როდესაც იჯერიდან მიღებული შემოსავალი გაქვს უფრო მეტი. და რა გამოდის, ნახე, რომ შენ არაფერს არ აკეთებ და ყიდულობ 10,000-ად, ყიდულობ 100,000-იან ქონებას, რომელიც სესხი მე თავის თავს ფარავს, ხო, არაფერი ასწაული არ არის, რა. თუმცა არის რა, რომ აი ესეთი ინვესტირების გაკეთება არის ძალიან მაგარი. ამიტომ ესნაირად უნდა დაფიქრდეთ, თქვენ თანხები ისეთნაირად დაალაგოთ, რომ აი ესეთი შესაძლებლობა ქონდეს, რა 10,000-ზე ნაკლი ეს ქონება, რომელსაც მე როადგენ და რო გაკეთოთ 120-ად, ამოდის ნახე რა არის, რომ 100 ადგებით ისე უკან დაფარავთ ამ ყველაფერს და მინიმუმ 10 გაქვთ ჩადებული, ნახე, 10 გაქვთ ჩადებული და რეალურად გამოდის რა, რომ სადღაც 5000 მინიმუმ იგებ ზემოდან და თუ 5000 ან 50% 10000-ზე ჩადებულ თანხაზე თქვენ მოიგეთ რამდენხანში არის 1 წელიწადში ან 2 წელიწადში, მინდა გითხრათ, რომ ჩემპიონი ხარ და ძალიან მაგარი გადაწყვეტილება გაქვს მიღებული. ამიტომ სესხებსაც ჭირდება, ეს თქო, ძალიან სწორი გადაწყვეტილება, სწორი ესე ვთქვათ გამოყენება. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი ეს არის რა, რომ ოდესაც ჩვენ უყურებთ სესხის აღებას, რა, კი, რა თქმა უნდა, პროცენტი მნიშვნელოვანი არის, მაგრამ უყურებთ ყოველთვის რას? ყოველთვის უყურებთ cash flows, იმას ნუ უყურებთ, რამდენით მიძვირდება 30 წლის განმავლობაში. არა, აქ მაგას მნიშვნელობა. მნიშვნელოვანი არის რა, რომ თქვენ გქონდეთ ყოველ თვე რა შეიძლება ნაკლები გადასახდელი თანხა. რატო იცით? იმიტომ რომ ხარჯები გემცირდებათ, ანუ ყოველთვიური ხარჯი გაქვთ უფრო ნაკლები. და როცა გაქვთ ყოველთვიური ხარჯი უფრო ნაკლები, შესაბამისად გაქვთ უფრო მეტი შესაძლებლობა, უფრო თავისუფლები იყო და უფრო დიდი დანაზოგი გაქვს. ნახე რა მაგარი არის, ანუ თან ახო თუ შენ აკეთებ რას, რომ რაღაცა ქონება იყიდე, რომელიც გარკვეულ შემოსავალს გაძლევს, ერთი, ხო, მეორე არის რა, რომ ცოტა სიხდი, მე რა, დიდი ხანი იხდი, შენ ხო აფს არ აკეთებ, გაქირავებულია თვითონ იხდის თავის თავს, რა. და პლუს შენ და შეამცირებინე ესე ყოველთვიური გადასახდელი თანხა და ამან მოხსა რა, ამან მოხსა ის, რომ შენ გაქვს შესაძლებლობა რა არის, რომ კიდე დანაზოგი გააკეთე, კიდე ერთ დანაზოგი გააკეთე, რატო იცი, კიდე ერთი ესეთი ქონება იყიდო რა. მე ნახე რა ხდება, აი წერო მაგალითს რო გავყვეთ, ანუ 10 იყო, 120-ად მე გაყიდა, იქიდან ასესხი დავფარეთ, ამოვიღეთ ეს თანხა უკან და გამგვივიდა რა, რომ მოკლედ 10,000 ჩავიდა, გაგვიხსნათ 15. ეხლა 15 შეგვილია ესე ჩვენურა დავაბანდოთ რა. ანუ ამითი არიან ზირთად დაკავებული, უბრალოდ დღეს პრობლემა რა არის, გეტყვით რა. დღეს მთავარი პრობლემა არის, რომ ბაზარზე არა გვაქვს ჩვენ ისეთ სიტუაცია და არც არის ისეთ შეთავაზება ჩვენი კომპანია, მაგალითად, ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს, რომ ძალიან მაქსიმალურად დაвихმაროთ ადამიანებს, რომ აი ეს სწორედ მართონ ეს ყველაფერი, სწრაფი იყოს მათთვის ეს თქო ეს გადაწყვეტილებები, რომლებიც ეხება უძრო ეკონომიკის პირველს გაყიდვას, ეს თქო სწორი ანალიზი გაკეთებას, ეს ჩვენი საქმიანობა არის რა. თუმცა ფასეინ გაყიდები აგრეთვე არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც აი ყველაზე ცუდი რა არის, რომ აქედან გატანილი ფული ათქონ არის შესაძლებელი, რომ ჩვენ დავნერგოთ საქართველოში, რომ რაღაც არ ვიცი, ეფლის ან ნებისმიერი სხვა კომპანიის ეს თქო აქციების ყიდვა იყოს შესაძლებელი რა, მაგრამ რა ხდება ამ შემთხვევაში, ეს ფული გადის ჩვენგან და მიდის სადაც ამერიკაში, არ არის კარგი ეს რა, ხო ხდებით, რაღაც ჩვენი ეკონომიკა არ არის ისეთ მდგომარეობაში, აქედან გამომდინარე ჯობია, რომ ეს გაკეთდეს, უბრალოდ ეს მესმის, რაც ცოტა რაღაც ვისწავლე ეკონომიკაში, იმის მერ მესმის, რომ ეს უნდა გავაკეთო, უნდა გავაკეთო, მაგრამ სამწუხაროდ არ კეთდება რა. იმედი მაქვს, რომ ადრე თუ კი გაკეთდება, იმიტომ რომ ეს არის რეალურად საქართველოს ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომავალი ამოცანა, რომელიც მალე უნდა გავაკეთოთ, იმედი მაქვს მალე გავაკეთებ და იმიტომ რომ მე ბევრი რაღაცები შეიძლება. ანუ საბოლოო ჯამში რომ შევაჯეროთ, ეს ყველაფერი არის რა. მე თან აი ამაში Facebook-ში თან შევდივარ, ესე ვთქვათ, იმისათვის რომ ნახო შეკითხები თუ არის.
და ვარ მერე შევაჯერებ უკვე ერთიანად ეს თქვა ამ ყველაფერს. ვნახოთ როგორი სიტუაცია გვაქვს. Да, გავიწყოთ რა, ხო? ესე იგი, რა ხდება, მოგესალმებით, არ ხარჯა იმაზე მეც, რაც შემოსავალი მაქვს, ცირე დანაზოგის, მაგრამ მინდა გარკვეული საქმის დაწყება და ვერ ვახერხებ. მინდა გარკვეული კონსულტაცია, თქვენ გამიწეთ, ხო, ამაზე. ინა თუ გინდათ მოუწერეთ, არა მაქვს პრობლემა, ამასთან დაკავშირებით, აგრეთვე მე ვფიქრობ, რომ 18 აპრილს, 18 აპრილს გვექნება ესეთი გრანდიოზული მარათონი, ანუ რამდენიმე მასტერკლასი გვექნება. შაბათ დღეს, ამიტომ იქ ერთ-ერთი თემა მინდა რომ იყოს ეს ვთქვა ბიზნესის დაწყება და მაგასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი სხვა სხვა რჩევა მოგცეთ რა. მადლობა, მადლობა მეგობრებო, ძალიან მიხარია ხო მე მადლობას კითხულობ ხოლმე რომ არის როგორ ამოტივირებს ეს ვთქვა ეს ყველაფერი. და რა, კარგია რომ ზუსტად დაზოგვაზე საუბრობ. ბიზნეს შემოსავლები როგორ გადადო და მე მგონია სწორია მშობლების მიცემული ფულიდანაც ისწავლონ საკუთარი ბალიშის გაკეთება. კი, აუცილებლად. საჭირო არის, იმიტომ რომ დანაზოგის მართვა უნდა შეძლოს. დანაზოგი არის ყველაფერი. დანაზოგი გაძლევს საშუალებას ეკონომიკის განვითარების, შენ საკუთარი ყველაფრის საშუალებას გაძლევს რა. დანაზოგი არის მნიშვნელოვანი. არ უნდა ეს არის ჩვევა, სხვა შეიძლება რომ იცოდეთ, ისეთივე ჩვევა, როგორიც ჩვენ მქონდა უკვე საუბარი არაერთხელ და აქედან გამომდინარე, ჩემი მართლა ისეთი მთხოვნა არის და სურვილი არის, რომ ამაზე დაფიქრდეთ, რომ დანაზოგის გარეშე ცხოვრება აზრია, ვერაფერს ვერ გააკეთებთ საერთოდ რა და მე რე იტყვით, არ ვიცი 10, 20, 40 წელს მე რე იტყვით, რომ რა საშინელი ცხოვრება მიცხოვრია. ხვდებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს ეს არ ესმის და ეს ძალიან ბევრი ადამიანისთვის რეალური პრობლემა, რომელიც საბოლოო ჯამში უნგრევს ცხოვრებას. ეს არის რა, ის ჩვევის არქონა, რომელსაც ვქვია დანაზოგის გაკეთება, რა. ხო? აი ესეთი ძალიან დიდი კომენტარები. შეიძლება ეს ახალგაზრდას ვაიმე თუ რამე მომეწონა, ვერ ვატორმუზე, ვაიმე ფული ხელ შეამიჩნდება, აუ დაიცა, ხო? ანუ იცი რა არის, რომ ატომს გონიათ, რომ კი, არის, რა თქმა უნდა, ვიზუალს ნივთებს და ამ შემდეგ გარკვეული მნიშვნელობა, თუმცა რაც ლიმიტი უნდა დაიჭირო, მაგასთან დაკავშირებით, რამდენი ისტორია იცით ეგეთი, სადაც არის ესეთ სიტუაცია, რომ მილიონერი, მილიარდერი ადამიანი ცხოვრობ ძალიან ხელმომჭირნედ, რატო იცი, იმიტომ რომ მიჩვეულები არიან, ესე იმიტომ რომ იციან აი ამ თავიანთი ფინანსების სწორი და ეფექტური მართვა. შესაბამისად, ანუ მაგალითი არის, ამაგის ხო ხვდებით რა, და ხა ნუ აი ესმის, მაგრამ იმაზე ზედმეტი არ უნდა დახარჯო, ეს არის ჩვევა, საკუთარი თავის მართვა. არის ყველაზე რთული, მეგობრებო, აბსოლუტურად ყველაზე რთული არის და თუ თქვენ შეძლებთ ამას, ამ საკითხში და სხვა საკითხებში, რომელზეც უკვე გქონდა ჩვენ საუბარი წინ შეხვედრებზე, ეს იმ თქვენ ძალიან დიდი გამარჯობა რა. კეთილი, მოდი კიდე ერთხელ დავარეფრეშებ, აბა რამე თუ გამოჩნდა ახალე. აბასობაში რაღაცა მოხდა ქვეყანაში, მე მგონი, იმიტომ რომ ბევრი ის იყო, რაც ბევრი კომენტარები არის სხვა მიმართულებით. კარგი. მაგალითად სამსახურთან ერთად, მაგალითად უძრავი ეკონომიკის ბიზნესი გამოიცხო? არა, არ გამოიცხო, ეს ჩვეულებრივი ამბავი არის, იმიტომ რომ შეიძლება შენ გარკვეული თანხა, ხო? და ამ თანხას ინვესტირებას აკეთებ, შენ არ გჭირდება იმდენი დღე, რომ იმდენი დრო, რომ დღეში 8 საათი დახარჯო რაღაცა მიმართულებით რა, არ გჭირდება. ამიტომ პარალელურად ამის გაკეთება შესაძლებელი არის იქამდე, შესაძლებელი არის, აუცილებელი არის იქამდე, სანამ თქვენი პასიური შემოსავალი არ მივა თქვენს ყოველთვიურ ხარჯებამდე რა. ეს რომ ამას დააბალანსებს, მე იგზნობ შეოს. ამაზე არის აწყობილი სხვა შეოს ეს. აი ეს თამაში კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, ეს თქო აი ეს cash flow. ამაში არაფერს აკომისიოს არ ვიღებ ამის კაპიტულიდან, უბრალოდ ეს თქო გირჩევთ, იმიტომ რომ მაგარი რაღაცაა და იქამაში თქვენ შულებთან ერთად პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან დაეხმარებათ ეს მათ ეს ყველაფერი. მათ ეს თამაში. კეთილი. მოკლედ. შეკითხები აღარა გვაქვს, იმიტომ რომ არც ისე დიდი თემა იყო, უბრალოდ ეს იყო ისაკეთხი, რომელსაც მე მთხოვეს რომ ელაპარაკა და ამიტომ მე ძირთად იმაზე ვსაუბრობ, რაც თქვენ გჭირდებათ და რა თქმა უნდა რაც არის ჩემს პროფესიასთან კავშირში და ჩემს საქმიანობასთან, იმიტომ ის რაღაცებს არ ყვები, რის გამოცდილებას მე არა მაქვს არასდროს საბოლოო ჯამში. შევაჯერებ, ანუ თავი არის რა, შევიცვალოთ, ჩვევა გავაკეთოთ იმისი რომ
საუკეთო დაზოგვა. ამას ვაკეთებთ რითი რომ ხარჯების ანალიზ ვაკეთებთ. ფიქრობთ მუდმივად იმაზე რომ შემოსავლები გავზარდოთ. ამისთვის მივდივართ ორი მიმართულებით. ერთი არის ან მივდივართ კარიერული გზით ზემოთ, ან მივდივართ ბიზნესისკენ. ამ გადაწყვეტილება შეიძლება ეხლა ვიღოთ, შეიძლება ეხლა არ მივიღოთ, მაგრამ ეხლა იღებთ გადაწყვეტილებას რა შო. მე უნდა გავხდე მაგარი პროფესიონალი ბიზნესში და წავიდე წინ და განვითარდე და ასე შემდეგ. ანუ მიდიხართ წინ, იზრდება თქვენი შემოსავლები, ხარჯებს აკონტროლებთ, იმიტომ რომ ზედმეტ რაღაცებს არ ხარჯავთ და ცდილობთ უკვე რომ დანაზოგი გააკეთოთ. პირველი დანაზოგი გამოჩნდა, უკვე აკეთებ მის ინვესტირებას იმ მიმართულებით, სადაც არის შესაძლებელი რომ შეიქმნას პასიური შემოსავალი და თქვენ დააგროვოთ გარკვეული ქონება და რათა იმისათვის რომ დაიწყოს ყველაფერი ჯობია რომ გააკეთოთ სესხის სახით. რატო? იმიტომ რომ სესხი არის ყოველთვის უფრო იაფი ვიდრე საკუთარი თანხე. მე ყოველთვის მე მახსენდება ხოლმე რაღაცები რა და იმიტომ რომ ბევრი რამ მოხსავაპარაკო და ოც ყველაფერი არ მახსენდება. ანუ როიცოდი სესხი არის უფრო იაფი ვიდრე საკუთარი ჩადებული ფული. საკუთარ ჩადებულ ფულზე რამდენი გინდა 50% გინდა ხო რომ აიყო სესხს რომ იღებ რაღაცა ქონების საკიდლად ნუ არ ვიცი 10% ფარგლებში არის საუბარი მოს გაცილებით უფრო იაფია ვიდრე ის თქვენი 50 ხო ანუ შეთუნდა 20 რა მაგრამ ხა 10%-იანი ბიზნესი არავის არ ჭირდება ესეთი ხო ნუ თუ არ ჩავთვით რომ ეს არის ძალიან პასიური ბიზნესი ამ შემთხვევაში რა ხოდა მაგას ვიცახი რა რომ ანუ მნიშვნელოვანი არის რა რომ ეს დანაზოგი მე დავიწყოთ სწორი გამოვიყვანოთ შევქნათ გარკვეული აქტივი ეს აქტივმა პასიური შემოსავალი მოგცეს მე გავაკეთოთ რა რომ რაღაცა კიდე დანაზოგი გავაკეთოთ ამ დანაზოგით გავდივართ კიდე სადღაც და ქმნით ეს ნელ-ნელა იქამდე სანამ არ გავხდებით დამოუკიდებლები და თავისუფლები რომ ჩვენ გვაქვს უამრავი დრო გჭირდება და ხარჯებს ფარავს ის ქონება რა ქონებას ჩვენ გვაქვს ეს არის ის გზა რომელიც უნდა გავიაროთ ეს გზა არის გასავლელი ეს არის თქვენი გზა რომელზეც უნდა იმუშაოთ ძალიან ბევრი და მე ძალიან დიდ იმედს ვიტოვებ რომ სწორედ დაგანახეთ როგორ უნდა იმართოს ეს თქო თქვენი ფინანსები, თქვენი შემოსავლები და შესაბამისად არც გირჩევთ რომ ამის მიხედვით დაგეგმოთ თქვენი ცხოვრება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თქვენ იგზნობთ აი იმ თავისუფლებას, რომელიც არის ძალიან ძალიან მაგარი რამე. მოკლედ დიდი მადლობა რომ მიყურეთ, ამ წარმატებას გისურვებთ. დაცემინება მინდოდა ვერ დავცემინე.